baza, meori sotinave baza, romelis gadmoția chvin teritoriozan, ai am teritoriozze. Pide ai moțiam zis gan. Moținaamde ki zalebi, aris. Ese mas shemdeg rats, azuris komas. Ეს იყო ორკვირიანი ტაქტიკური სწავლება. Საველი სწავლება, სადაც პირველ შემოგენობას უნდა შეესწავლა პრაქტიკულად ჩასაფრება რეიდი და შეტევა ასეულის დონის. Pentru că am ასევე აითვისა ტყეში გადაადგილების ხერხები ტაქტიკურად. დღევანდელი სწავლება იყო კომბინირებული სწავლება ასეულის დონის შემადგენლობით, რომელიც გულისხმობდა ორი სამხედრო ოპერაციის ჩატარებას ერთდროულად. Ეს იყო ჩასაფრების მოწყობა და ეს იყო რეიდის განხორციელება მოწინააღმდეგის ოცეულზე. Სწავლება ჩატარდა წარმატებით, ორი ოპერაცია წარმატებით განხორციელდა. Ყველა საკუთარ მოქმედებამ ყველა ჯარისკაცმა წარმატებით გაართვა თავი ამ ოპერაციას, ყველა იყო მოტივირებულად. Da, s-a bolo jamși ce degeți mi-i vreți, cargi.